Coronavirus მესამე და დამანგრეველი ტალღის მელოდინში აქვს. წამყვანი ქვეყნები რეგულაციებს ამკაცრებენ, საზღვრების გახსნისგან თავისუფლებენ. Როგორც გაირკვა, მხოლოდ ვაქცინა გამოსავალი არ არის. Ვირუსი ადამიანზე ძალიან მძიმე კვალს ტოვებს. Ამაზეა საუბარი ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევაში, რომელიც მსოფლიო მედიის მთავარ თემად იქცა. Ცოტნე გეგეჭკორი შეეცადა ამბავი ყოველგვარი დრამატიზების გარეშე მოეტანა თქვენამდე. Თუმცა ის, რომ ვირუსისგან თავი ყველამ უნდა დავიცვათ და რეგულაციებსაც დავემორჩილოთ, ამას არც კვლევა და არც სატელევიზიო ლექციები სჭირდება. Სუსტად მაშინ, როცა გონია, რომ თითქმის ფინალში გავედით. Ვაქცინაც ახლოსაა და ვირუსზე გამარჯვებაც თითქოს არც ისე შორია. Გაირკვა, რომ ვირუსზე ერთხელ გამარჯვებაც არ ყოფილა კოვიდთან პერსონალური ომის დასასრული. Ძალიან ბევრს საინტერესებს რა არის ეს პოსტკოვიდური სინდრომი. Შემდეგ მათ საინტერესებთ ეს დაზიანება არის მხოლოდ ფუნქციური ხასიათის თუ მას ახლავს რაღაც ორგანული დაზიანებები და ძირითადი რაც მათ საინტერესებს რამდენად საშიშია ეს დაზიანება, რამდენად სახიფათოა ის სიცოცხლისთვის და რამდენად სახიფათოა ის ცხოვრების ხარისხის გაუარესების თვალსაზრისით და როგორ უნდა მოვიქცეთ, მათ უნდა უკურდალოთ თუ უბრალოდ უნდა დავაკვირდეთ. Უძილობა, შფოთვა, დეპრესია, ნევრული აშლილობა. Ეს მცირე და ყველაზე მსუბუქი ნაწილია იმ გართულებებისა, რომელიც შესაძლოა კოვიდის დამარცხებიდან სამი თვის განმავლობაში გამოგივლინდეთ. ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევაში ისიც წერია, რომ ამერიკაში კოვიდ გადატანილ პაციენტებს უფრო მძიმე ნევროლოგიური გართულებების განუვითარდათ. Ყოველ მერვე კოვიდ გადატანილ ცხოვრებაში პირველად დაუდგინდა ნევროლოგიური ან ფსიქიატრიული პრობლემები, მათ შორის დემენცია, ხოლო მესამედს ინსულტი, დემენცია და ფსიქოზი. ჯანმრთელობის სხვადასხვა ნევროლოგიური პრობლემა პირდაპირ იყო დაკავშირებული კოვიდ ინფექციასთან. Ეს ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ კოვიდ გადატანილი 236,000 პაციენტის სამედიცინო ისტორიის შესწავლამ დაადასტურა. პოსტკოვიდური სიმპტომი, ნევროლოგიური და ფსიქიატრიული აშლილობები უფრო ხშირი იყო ჰოსპიტალიზებულ ავადმყოფებში, ვინც უფრო მძიმედ გადაიტანა კოვიდი და განსაკუთრებით მათში, ვისაც ჰქონდა ენცეფალოპათია კოვიდის მწვავე სტადიაში. Მაგრამ და ძალიან საინტერესო, უფრო იშვიათად, მაგრამ მათ გენიშნებოდათ ეს ნევროლოგიური და ფსიქიატრიული დაავადებები იმათაც, ვინც სუბუქად გადაიტანა კოვიდი და ვინც ეს კოვიდი მოიხადა ბინაზე. ასე რომ ისინიც არ არიან დაზღვეულები, ამიტომ ისინიც უნდა იყვნენ ყურადღებით და უნდა იყვნენ თხილად. ვირუსი ნერვულ სისტემას რომ სერიოზულად აზიანებს, ამის პირველი მტკიცებულება ორი უმნიშვნელოვანესი რეცეპტორული შეგრძნების, ნასვისა და გემოს დაკარგვა. რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმი ნევროლოგი გვიყვება, რომ მას ხშირად მიმართავენ კოვიდ გადატანილი პაციენტები. თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, კუნთების ტკივილი, ოფლიანობა, უძილობა, არტერიული წნევის ციფრების მერყეობა, შფოთვითი აშლილობა, პანიკური შეტევები, დეპრესიული მდგომარეობა. დადგენილია, რომ ეს ვირუსი ხასიათდება ნეიროტოქსიურობით და ამ ნეიროტოქსიურობის ეფექტს წარმოადგენს ის ნევროლოგიური თუ ფსიქიური ძვრები, რაც უშუალოდ ვირუსის მწვავე მიმდინარეობის პერიოდში და პოსტკოვიდურ პერიოდში ყალიბდება. ასე დროს პაციენტს სხვადასხვა მაღალ ტექნოლოგიური სამედიცინო მოწყობილობებით იკვლევენ. ცხადია, არსებობს რისკი პაციენტის დამძიმების. ეს იმ შემთხვევაში, თუ სიმპტომების აღმოჩენის შემდეგ დროულად არ მიმართავთ ექიმს. Ბოლო სამი თვის განმავლობაში დედაქალაქში მდებარე ერთ-ერთ ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრს მიმართა მხოლოდ ერთმა პაციენტმა მძიმე სიმპტომებით, რომელსაც წარსულში გადატანილი ჰქონდა კოვიდ ინფექცია. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ პაციენტის გართულებული სიმპტომები უკავშირდებოდა კოვიდ ინფექციას. ამისათვის საჭიროა დამატებითი კვლევა და ზოგადად, რომ განმაზოგადოთ საკითხი, ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ საკითხი იყოს ბოლომდე კარგად შესწავლილი. უახლოეს პერიოდში, უახლოეს დღეებში დაიწყება ძალიან სერიოზული კვლევა. და სპეციალური ალგორითმი გამოავლენს კოვიდ გადატანილ იმ პაციენტებს, რომელთაც დაუკავშირდებიან, გამოკითხავენ და მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას დეტალურად გამოიკვლევენ. ყველა ის გამოკვლევა, რაც საჭიროა. ამ კვლევების შემდეგ დაიდება ძალიან სერიოზული დასკვნები. მონაცემების დამუშავების შემდეგ დადგინდება უმეტესწილად რა გართულებები გვხვდება საქართველოში და შემუშავდება დოკუმენტი,
რომლითაც თითოეული ექიმი და ჯანდაცვის სისტემა იხელმძღვანელებს. ჯანდაცვის სამინისტროს მიზანი არის ის, რომ უკვე რაც ცნობილია COVID-თან მიმართებაში და რაც უკვე ცალსახად აყენებს გრძელვადიანი მეთვალყურეობის საჭიროებას, ეს საჭიროებები იქნება დაფარული. სახელმწიფო კვლევასთან ერთად COVID გართულებების მკურნალობასაც დააფინანსებს. საქართველოში ჯერჯერობით არც გართულებების რიცხვია დიდი, არც მათი სიმპტომატიკა რთული და მითუმეტეს მძიმე. დაახლოებით 60,000 ადამიანი იყო ჰოსპიტალში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. აქედან ჰოსპიტლიდან გამოწერის შემდეგ 3 თვის განმავლობაში COVID-თან დაკავშირებული შესაძლო მიზეზების გამო ჰოსპიტალში დაბრუნდა დაახლოებით 700-დან 800 ადამიანამდე. რა თქმა უნდა, ისინი ყველაზე ხშირად მოდიან COVID კლინიკებში და მიმართავენ იმ ექიმებს, ვინც მათ კურნალობდა COVID-ის დროს, მაგრამ არაიშვიათად ისინი მიმართავენ თქვა დარგობრივ ექიმებს, ნევროპათოლოგებს, კარდიოლოგებს, პულმონოლოგებს, ნეფროლოგებს და ასე შემდეგ. სახელმწიფო რომ ადამიანების დასახმარებლად ძალისხმევას არიშურებს პანდემიის ყველა ეტაპზე გამოჩნდა. როგორც ვირუსის მართვის, ისე დაავადების შემდგომ ადამიანებზე ზრუნვის ნაწილში. საქართველო იყო პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც COVID გადატანილ პაციენტებს შესთავაზა სარეაბილიტაციო სერვისი აბასტომნის ფილდვის ცენტრში. ოქსფორდის უნივერსიტეტის დოქტორისთვის კვლევის შედეგები იყო მოულოდნელი და ის საჭიროებს დამატებით გამოძიებასა და კვლევას. შესაბამისად, ჯერჯერობით არ შეიძლება ნევროლოგიური თუ ნეფროლოგიური გართულებები პირდაპირ COVID-19-ს დაუკავშიროთ. ეს შეიძლება იმ გარემო ფაქტორებს უკავშირდებოდეს, რომელიც უხილავმა მტერმა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში შემოიტანა. მინდა ყველას მიმართო, ეს ეხება არა მარტო პოტენციურ, თქვათ, პაციენტებს, არამხოლოდ COVID გადატანილ პაციენტებს, არამედ ეს ეხება ექიმებს, ყველა დარგის, ყველა მიმართულების ექიმთან, იმიტომ რომ ყველა მათგანთან შეიძლება მოხდეს ასეთი პაციენტი. ეს არის სერიოზული პრობლემა, მაგრამ ეს არ არის სახიფათო და საშიში პრობლემა და სწორი და კვალიფიციური მიდგომების შემთხვევაში პაციენტი ძალიან მალე დაუბრუნდება ცხოვრების ჩვეულ წესს და ჩვეულ რიტმს. ვიდრე გლობალური თუ ლოკალური კვლევაძიება დასრულდება, ჯანდაცვის სისტემა ისედაც პასუხობს იმ პაციენტების მოთხოვნასა და საჭიროებებს, რომელიც COVID-ის გადატანის შემდეგ ჩნდება. ფაქტია, ვერაგი ვირუსი მძიმედ აზიანებს ადამიანის ორგანიზმს და ბუნებრივია არც უნდა გვიკვირდეს და არ უნდა შევუშინდეთ გართულებებს. ახლა მთავარი ისაა, რომ ყურადღებით ვიყოთ და COVID-ის გადატანის შემდეგ ჯანმრთელობის გაუარესების შემთხვევაში დროულად მიმართოთ სამედიცინო დაწესებულებას.